ცნობილი მხატვრის, ასევე მთარგმნელის ლულუ დადიანის ნამუშევრების რიგით მეოცე პერსონალური გამოფენა გამართა აბრეშუმის გალერეაში. თემაზე სიუჟეტი მოამზადა ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა და ახლა შემოგთავაზებთ. Ეს არის ავტოპორტრეტი ჩემი, ძალიან მიყვარს ეს პორტრეტი სხვადასხვაში. აი ეს ნახატიც მნიშვნელოვანია ჩემთვის, ქვია ლოცველები. რწმენასთან არის დაკავშირებული, მე მიმაჩნია, რომ რწმენა მთავარი სულიერება არის ადამიანის ცხოვრებაში. ზეთისა და აკრილის საღებავებით შესრულებული ეს ფერწერული ტილოები მხატვარ ლულუ დადიანის 40 წლიან შემოქმედებას ასახავს. საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილი ექსპოზიცია რამდენიმე პერიოდს მოიცავს. ადრეული წლების ნახატები უფრო რეალისტურ სტილშია შესრულებული. მომდევნო პერიოდში კი უკვე ხელოვანის შემოქმედებაში აბსტრაქტული ნამუშევრები შემოდის. ჩემი სტილი, ასე ვთქვათ, არის ესე იგი პირველი პერიოდი მაინც უფრო რეალისტური იყო და ახლა აბსტრაქტულ ნახატებს ვაკეთებ, ნამუშევრებს ვაკეთებ. Უფრო, იმიტომ რომ არის რაღაც სათქმელი, რომელსაც ესე რეალისტური სახით ვერ გადმოსემ, ესე იგი უფრო სიღრმისეულია, მიუხედავად იმისა, შეიძლება ფიქრობენ, რომ აბსტრაქცია ადვილი გასაკეთებელია. არ არის ადვილი გასაკეთებელი. აბსტრაქცია მოიცავს კომპოზიციის ცოდნას, სულიერების შრეებს, გარდა მაგისა ფერწერას, რომელიც ლაქობრივად კარგად უნდა იყოს განაწილებული. აი ამდენი რამეა საჭირო. სოციალური თემები, ქვეყნისთვის გარდამტეხი მნიშვნელობის მოვლენები, პეიზაჟები, პორტრეტები, ხაპრის გმირები, ისტორიული პიროვნებები. ეს მცირე ჩამონათვალია იმ თემებისა, რომლებსაც დამთვალიერებელი აბრეშუმის გალერეაში ნახავს. ეს არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ნახატი და ქვია იყო და არა იყო რა, იმიტომ რომ ცხოვრება რაღაცა ზღაპარივით არის ხალხო რა. და ესე იგი ვეცადე რომ რაღაცა ზღაპრული ფიგურებიც არის, რაც ჩემი ბავშვობიდან მოდის. ძალიან მიყვარდა ზღაპრების კითხვა და ეს გადმოვიდა. ეს არის 9 აპრილის წინ ნახატული. აი ეს რაღაცა თითქოს წინასწარ ვიგრძენი, რომ ეს ქალების უბედურება დატრიალდებოდა. ექსპოზიციის პარალელურად ლულუ დადიანის ახალი წიგნის წარდგინებაც გამართა. კრებული სახელწოდებით „წრებრუნვა სრული ცვალებადობის“ გერმანულენოვანი, ავსტრიელი და სხვა უცხოელი პოეტების თარგმანებს აერთიანებს. ეს არის თითქმის 40 წლის ნამუშევარი. ამ გამოფენისთვის ემზადებოდი თითქმის ერთი თვე, ვცდილობდი, რომ ესე იგი ამ ჩემი შემოქმედებიდან ამომერჩია ისეთი ნამუშევრები, რომლებიც ნუ ხაზგასმით აჩვენებდა ჩემს სახეს. დიდი სიყვარული მაქვს ფერწერის და ვცდილობ, რომ გულწრფელი ვიყო და მართლაც ყველა ნამუშევარი გულწრფელად შესრულებულია. ნახატთან რომ მივდივარ, არ ვიცი რა უნდა დავხატო. მე თავისითი ხატება თითქოს რა, საოცარი რაღაცაა. ავსტრიაში, გერმანიაში, ბელგიაში აქ ეს ნამუშევრები ინახება ამ ქვეყნებში. მაქვს თარგმნილი რილკეს დუინური ელეგიები და სონეტები ორფევსისადმი, რისთვისაც დამაჯილდოვა ავსტრიის სახელმწიფო კანცელარიამ პრემიით 2004 და 2000 წლებში ორჯერ და იმიტომ რომ გამოვიდა წიგნი, სადაც თარგმანთან ერთად ილუსტრაციებიც იყო განთავსებული. ეხლა გამოვიდა ჩემი თარგმანების წიგნი, რომელსაც ქვია „წრებრუნვა სრული ცვალებადობის“. ესეც რილკეს დუინური ელეგიებიდან ამონარიდი. აქ არის განთავსებული 1997 წლიდან წლევანდლამდე გაკეთებული თარგმანები. ლულუ დადიანის პერსონალური გამოფენა აბრეშუმის გალერეაში 25 ოქტომბრამდე დარჩება.